Turcul Coreului Consorțiu mi-a cartat și ne-am ahuanis hidroelectrosadgursa și ne-am memorandum scheli randeni mi-a utisit în prezidentul Sasa Hleșimo etc. Documentul este gaporme bab de Mihail Saakashvili Maganets Hadarom Amhesis Mșene Blobaze Oci Atasia Damieni Dasak Mdeba de proiect și Erti Miliardis investiția Ceai Deba. Ne-am ahuanis hidroelectrosadgurus Mșene Bloba Urietes Tert Medic Lidan Dai Treba. Sakartos Alex Nautobi de Gazi Tumțac Hidroresurse Bi. Romnism Hot Oci Procent Iagamok Anebuli Galmarta, Hrvatskis prezident Ma Sa Investiția Companii Starmo Madgele Magit Questrom Sakartos sau că s-a investiția moașe cnili. N-am ahuanis hezebis cascadis și nebloba stand dacă au și rebi. Esaris meole engurisașe nebasa cartoși. Ეს არის 20000 დასაქმებული ადამიანი იმერეთში და რაჭაში. Მე ფიქრობ, რომ იქ სხვა პროექტებთან ერთად ჩვენ პრაქტიკულად 2011 წლიდან გაგვიჩნდება დეფიციტი დასაქმებულების, სამუშაო ადგილების, გაგვიჩნდება პირიქით დღევანდელი უმუშევრობის ფონზე იქნება კონტრასტი დღევანდელ უმუშევრობასთან, იქნება დიდი მოთხოვნა სამუშაო ძალაზე, კვალიფიციურ სპეციალისტებზე. Და ეს არის ის, რომ ჩვენ 2011 წლიდან რამდენიმე წელიწადში განვახორციელებთ საქართველოში უზარმაზარ საინვესტიციო პროგრამას 1 მილიარდ დოლარის ღირებულების ამ სფეროში, რომელიც გარდა იმისა, რომ დაასაქმებს ხალხს, გაუჩენს საქართველოს მუდმივი ექსპორტის წყაროს ელექტროენერგიის სახით. Ის რომ ყველაზე დიდი და მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ენერგო კომპანია კეპკო. Პირველად ახორციელებს დიდ კორეულ ინვესტიციას საქართველოში. Ის რომ ყველაზე წარმატებული სამშენებლო კომპანია რეგიონში ნუროლი არის მისი პარტნიორი. Ის რომ ეს ყველაფერი ფინანსდება ევრობანკის და ფინანსდება ევრობანკის და სხვა სერიოზული საერთაშორისო საბანკო ინსტიტუტების მიერ. Და ის რომ საქართველოს შენდება ელექტროგადაცემების ხაზები ყველა მიმართულებით, რაც თავისთავად ასახებს ხალხს და თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოში უახლოესი წლების განმავლობაში საქართველოს უწყვეტი ეკონომიკური და უზრუნველყოფილი იქნება უკვე ამ შენებლობების მიერ. Ჩვენ დავიწყეთ ტყვარჰესის შენებლობა, ჩვენ დავიწყეთ ვარციხეს, ჩვენ დავიწყეთ უბრალოდ დაუმთავრდეთ ვარციხეს და ჩვენ ახლა ვიწყებთ ფარავნის ჰიდროელექტროსადგურის შენებლობას უახლოეს დღეებში და ჩვენ მოვაწერეთ ხელი იმის შესახებ, რომ ერთ წელიწადში დაახლოებით დაიწყება ნამახვანის შენებლობა, როგორც ჩვენ დავპირდით ჩვენ ხალხს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა საქართველოს ეკონომიკისთვის, მე ვფიქრობ რეგიონისთვის, თურქეთისთვის, აზერბაიჯანის, სომხეთისთვის, სხვა მეზობელი ქვეყნებისთვის. Და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი პარტნიორობის დასაწყისი. Ჩემთვის დიდი პატივია ხელი მოვაწერო ურთიერთგაგების მემორანდუმს საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროსა და კომპანია კაპკოსთან, რომელიც ნამახვანის ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობაში ჩვენი დიდი ხნის პარტნიორია. ჩვენ წინაშე იყო ძალიან დიდი გამოწვევა და იმისთვის, რომ ამ გამოწვევისთვის გვეპასუხა, დიდი ძალისხმევა დაგვჭირდა. მსოფლიოში რესურსების მარაგი დღითი დღე იწურება და საჭიროა ფეხი აუწყოთ მათ. ამის გამო განახლებადი რესურსების პროექტები უფრო აქტუალური ხდება. საქართველო როგორც წყლის დიდი მარაგი ქვეყანა და კაპკო როგორც დიდი გამოცდილების კომპანია და ასევე თურქული მხარე მხარში უდგავართ ერთმანეთს. ჩვენ დღეს მემორანდუმს გავაფორმებთ ღრმად მწანს, რომ ამით საქართველოსა და კორეას შორის სოლიდურ თანამშრომლობას ვუყრით საფუძველს. ამით კი საქართველოში ჰიდროენერგიის წარმოების ახალი ერა იწყება.